ვინო ზოგადად ამნისტია შეთხალება ანუ ადამიანის გამოშვება ციხიდან, ესე იგი რა სარჩეც რომ მოიხდეს ვიღაცა ცუდი ბოროტი ამ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ რომ პარლამენტის ფუნქცია ამ შემთხვევაში შეზღუდულია იმით რომ მათ შეუძლიათ რაღაცა შეიტანონ კიდე ცვლილება, ხო? ინიციატივა შემოდის, პარლამენტი მსჯელობს, მათი ფუნქცია არის ამჟამად ამ შემთხვევაში შეიტანოს ცვლილებები და კენჭის ხრაზე დააყენოს. რა თქმა უნდა, უმრავლესობას მეტი აქვს ხმა, ამიტომ შესაძლებელია იქ რაღაცა გვალი მაგი და მოხდეს, შეთანხმება მოხდეს. არ შეიძლება ნამდვილად ჩვენ სულ გვესმის, რომ ანტიკრიზისული კომისია რაღაცა ჯგუფი და პარლამენტი არის პარლამენტი. ამიტომ მეც იმეც ვიტოვებ, რომ ეს კიდე მეორე მოსმენამდე რაღაცა შეიძლება. ერთი რამე მინდა გთხოვოთ ყველას. დიმიტრი. Ну раздос, ну и ты априорит, რომ ეს ასე მოხდება. Ну раздос, იცით რატომ? იმიტომ რომ ეს ეხება პატიმარს. აი, როცა მეც მეკითხებიან ზოგიერთი, რამდენი პატიმარი ზემ გააგზავნეთ, ხო? მე ყოველთვის არ ვამბობ ციფრს, იცით რატომ? იმიტომ მე არ ვიცი ჩვენი რეკომენდაციებიდან რამდენი იქნება შეფასებები და მე ამ შემთხვევაში ფიქრობ იმ პატიმრებზე, რომლებიც ზიან და ელოდებიან და მე იმ პატიმრებთან, რადგანაც შევდიოდი და ვიცოდი მათი განცდა, მათი ლოდინი და მე ამის შემდეგ აი ეს იმედ გაცრუება, ეს მეორე დაპატიმრება მაგაცი. ამიტომ წინასთან ნურაფერს ნუ დაკვირდები, ჯობია ვიმუშაოთ, მაგრამ აი ვთქვათ რომ აუცილებლად ასე მოხდება, ისე მოხდება, ნუ გავაკეთებ ამას, იმიტომ კიდევ ამბობ, ისინი ზიან და ელოდებიან მან. ძალიან კარგი იქნება თუ გააკონტროლებს და დაინტერესდება, ხდება თუ არა პირობით ადამიანზე გათავისუფლების გამოყენება, ხდება თუ არა გადაბადება, ამის ფუნქცია აქვს და შეიძლება აქ ჩაერთოს პარლამენტს. გარდა ამისა, თქვენ ბრძანეთ აი სწორედ კანონ პროექტზე 273-ის ამოღებასთან დაკავშირებით, 260 წელს, თუმცა ჩვენ რატიფიცირებული კონვენციები, კარგი კარგასმის რატიფიცირებული ორი კონვენცია გვაქვს და რეალურად ჩვენი კანონდაულობა არ იყო შესაბამისობაში და გიგი ტერესლის ინიციატივას ლაპარაკობს გლობალ ფონდის ინიციატივაზე. ეს არის სად არის ეს, სად გაიჭედა ეს კანონ პროექტი და ამდენი ხანი რატომ არ გაჭედა? ორი დღის წინ ვიყავი კომიტეტის მოსმენაზე განხილვაზე ამ კანონ პროექტის, ჯანდაცვის კომიტეტის კომიტეტში ხდებოდა ამის განხილვა. ისიც რა საინტერესო ამ ეძაც, ისიც რა, მე მგონია ჩვენო იყო ძალიან საინტერესო, ჩვენო არაბართო ჯერ მზადო ამაზე გადაწყვეტილება მივიღოთ და მოდით სემინარები ჩავაწეროთ ამ თემაზე, ასეთი გადაწყვეტილება ისა მიღებული. ისიც რა, როგორც მაისში ეს იყო გაზაფხულზე, როცა შეიქმნა ეს არის გეგმება, არა ესეთი სემინარები და ჩავატაროთ თურმე. ან როცა გაზაფხულზე დაიწყეს ხალხმანერობა და მოვიდი ძალიან ბევრი ადამიანი. პირველი მაისი და პირველი ინიცი და აი ახლა 273-ე გაუქმდება. აი ახლა ეს შემოვაის ნორმა, როცა პრაქტიკულად ეს ადამიანები მოწყურებულები არიან. იგივე ახლა 263-ს ალბათ უამრავია გაზაფხულზე. უამრავია ძალიან ბევრი ნეცი მოდიოდა ყოველთვის. აი 263-ს აუცილებელია. რა თქმა უნდა, არის საუბარი და თქვენი თვითონის ოზარის პოზიციაც ხაბატონიდან დამისახავ, რომ არის გასაღებაზე საუბარი და აქ არ შეიძლება ლაპარაკი, როდესაც ვიდეოდონების ზოგადად გასაღებაზე ლაპარაკი, მაგრამ როდესაც საუბრობ მომხმარებელზე, ეს ავადმყოფია. და რატომ 273-ს, ხო? აი რატომ არ შეიძლებაოდა ფლიანად გათავისუფლებულიყო? რატო დადგა ეს, რომ გაჩენილი ბადის განახორება? რატომ არა ფლიანად გათავისუფლება? თუ ჩვენ ძაც ვარ თუ მართლა ის რაც გაცხადებულია, გვინდა რეალურად ამ ადამიანების ხარეს ვიყოთ და ადამიანის ხარეს უნდა ვიყოთ, ხო? თუ დემოკრატია გვინდა და თუ საქალბური ღირებულებები გვინდა, ხო, თუ ადამიანის ღირსები გაცხადებულია, მაშინ ეს ყოფილიყო, ეს იქნებოდა ყველაზე კარგი მაჩვენებელი, ფლიანად გაგონთავისუფლებინა ეს 273-ე. და მე გვენახა როგორი მუშაობა, და ვისურვო, არ მინდა 16 და 16 მოლოდინ და ილუზიები შევქნა, იმიტომ რომ მე თვითონ მაღიზიანებ, როდესაც ამგვარი განცდა
გეუფლება ბოლო პერიოდში გაკეთებული განცხადებებიდან, მაგრამ მაინც მინდა ვისურვო, ნუ შეეშინდება ხელისუფლებას, გადადგას ნაბიჯი, რაც შეიძლება მეტი ადამიანის განთავისუფლება დაისახოს მიზნად და პრიორიტეტად. რაც შეიძლება მეტი არასრულწლოვანი, რაც შეიძლება მეტი ქალბატონი, ეს იქნება პირველ რიგში საკუთარი თავისთვის გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც დღეს საზოგადოება ელოდება. ამიტომ მოდი დავანებო თავი ამ საკითხის რაღაცა პოპულიზმს და პროპაგანდას, ეს არის უმნიშვნელოვანესი თემა, ამიტომ წინ გაქვთ თქვენ ამ კანონის კანონპროექტის მიღების მეორე და მესამე მოსმენა, თუ არსებობს მართლაც რეალური შესაძლებლობა თქვენს მიერ იმისა, რომ შეაცვლებინოთ ხელისუფლებას დღემდე მიღებული გადაწყვეტილება, რომ მხოლოდ ამით შემოიფარგლოს, აი თქვენ აი ამ მომავალ კვირაში გექნებათ ამის შესაძლებლობა და გამოიყენეთ ეს თქვენი ჯადოსნური ჯოხი, რომლითაც ხშირად გამბობთ, რომ შეგვიძლია ძალიან ბევრ მიღწევებს მიაღწიოთ და განთავისუფლებთ ძალიან ბევრი ადამიანი უნდა გამოვიდეს ის. მე არ ხავდობ ჯადოსნური ჯოხი. მომავალ კვირას იქნება ეს შეკითხვაც, ბოლო შეკითხვაც მომავალ კვირას. სავარაუდოდ ალბათ ეს კვირაში იქნება უკვე. მე სავარაუდოდ, იმიტომ რომ 23-ის ის. ძალიან რომ სტატისტიკა დაიდება მეორე მოსმენამდე. თუ არ დაიდო სტატისტიკა და რეალურად ვერ არ გახსნათ თქვენთვის თვალნაცელი, აი ეს აშკარა, რაცთან გაქვთ საქმე, რამდენ ადამიანს ეხმარებით ამ კანონპროექტით. თუ არ იქნება დათმობები, თუნდაც იგივე დეზერტირებზე ჯარისკაცებზე. არის ბევრი მუხლი, რაც მართლაც აი ლოგიკურად უსმენ ამ ადამიანებს, შემოს დამეშლება რომ გასათვალისწინებელი. ეს იქნება 100%-იანი ფარსი. აბსოლუტურად. იმიტომ რომ თუ არ არის სტატისტიკა, ჩვენო ტიპის კარებთან ვერ გავძგებით და ვერ გავიწყოთ საბოლოო ფლად. ეკა ერთთან დაძგება სოფლო მეორესთან, მე-3-ესთან, მაგრამ ჩვენ ხო ვერ გავწვით რეალურად რამდენი ადამიანი გამოდის. და ეს იქნება გაუკონტროლებელი, მაგრამ მე რამდენადაც ვიცი და დღეს მაღალი ტრიბუნიდან პირობა დაგვიდეს, რომ გვარდახებით, ანუ სიობრივი მონაცემები. ნუ 2000 კაცი აუცილებლად იქნება. არ ვიცი. კიდევ ერთხელ მეორე, იქნება სტატისტიკური მონაცემები კონკრეტული მუხლის უკან რამდენი ადამიანი გამოდის და კიდევ ერთხელ მეორე, ხმალი ხალხაში არ დაიმალება. აგერ თქვენ, აგერ პარლამენტი, აგერ ხალხი. მადლობა ბოლო რეპლიკა, სულ ბოლო რეპლიკა. მოლოდინები, იმიტომ არის ასეთი დიდი ამ ამინისტრის მიმართ და იგივე შეწყალებით, რომ ძალიან კარგად იცი საზოგადოებამ, რომ ეს ყველაფერი გამოწეულია იმ დამოუკიდებელი სასამართლოს არარსებობით, რაც გვაქვს. ამიტომ, არა, აღვიდან ამიტომ, ამიტომ ყველაზე დიდი გამოსავალი ამ შემთხვევაში არის ის, დაემატოს მუხლები ამ შემთხვევაში ეკონომიკური დანაშაული, რაც იყო ნარკოტიკულზე ნათქვამი, პირობითები დაემატოს და სამოხელეო დაემატოს და რაზეთაც მსჯელობა იყო. ბევრი, ძალიან ბევრია, მაგრამ ამაზე ვერ აღვიქვი. ყველაფერს ამას მოუყარეთ თავი, თუ შეიძლება ჩვენ დაგეხმარებით არასამთავრობო სექტორის ადვოკატები, ზადვართ ეს დეტალურად გავწეროთ, დავწეროთ. მე მინდა მოწოდებით სახით, თუ შეიძლება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა დავაკეთო მოწოდება. ყოველ ერთხელ ფიქსად პარლამენტში და მე დავლაქვი პარლამენტში, ეს არ არის მარტო ჩვენი კაბინეტების და ჩვენი სამყოფელი ადვოკატების ღია, ყოველი ორშაბათი 7 საათზე ჩვენ ვიკრიბებით მომავალი სიცხლის სამართლის საპროცესო კოდექსის სრულყოფის მიზნით, ვინაიდან ანტიკრიზისულმა საბჭომ არ გაიჩინოთ ახლა ძალიან ხო ანტიკრიზისული საბჭომ ისო არა ანტიკრიზისული საბჭომ კავკასიაზე ეს რეკლამა ანტიკრიზისული საბჭომ 22 ოქტომბერს უზენაეს სასამართლოს ხელმძღვანელ პირებთან მიაღწია შეთანხმებას რომ ადვოკატები ჩვენ ანტიკრიზისულ საბჭოსთან არსებულ ჯგუფზე ლაპარაკი იმჟელებენ კონკრეტულ წინადადებებს დადებენ და მოხდება მოხდება შეგერება წინადადებებს იმიტომ რომ ჩვენ ვიმძღოლით არა ვარ მაგრამ მე ჩაუძეთი სათავეში სწორედ აი ამ ჯგუფში ხო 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 მე მაქვს თქვენთა შეკითხვა ეს ხალხი ამდენ წარ საქმეს დაგეძებს რომლებიც შევიდნენ პარლამენტში ჩვენ დავინახოთ ხა რა არ შეხოდით ეხლა არ მინდას რომ შეხოდეთ ეს როგორც გითხარით საპარლამენტო უმრავლესობის წევრები არ მოვიდნენ ჩვენს გადაცემაში, ჩვენ ყველა ფულში არ ჩავიდეთ, მომავალში კვლავ დაპატიჟებთ მას და იმედი მაქვს რომ მომავალში აუცილებლად შეიძლება მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. დიდი მადლობა რომ გვისმენთ და გადაგაცემთ.